შეიძლება ზოგჯერ აზრი ორად გაიყოს. შეიძლება ვინმემ რამე არასწორად გაიგოს. მინდა ყველას გახსოვდეთ, რომ ჩლიქოსნები ვართ. სჯობს ეს საქმე გადავწყვიტოთ ჩვეულებრივად. ჩხუბს ხომ კარგი არასოდეს არაფერი მოაქვს. ყველა დავის მოგვარებას ქვეყნად თავის დრო აქვს. ერთმანეთზე ყველამ კარგად უნდა ვიზრუნოთ და ერთმანეთს ყველაფერი გავუზიაროთ. ეს სწორი საქციელია. გამოსავალს ყოველთვის ვიპოვით. ერთმანეთზე ყველამ კარგად უნდა ვიზრუნოთ და ერთმანეთს ყველაფერი გავუზიაროთ. ეს სწორი საქციელია. გამოსავალს ყოველთვის ვიპოვით. სწორი საქციელი ეს არის. დიახ, გამოსავალს ყოველთვის ვიპოვით. ეს ძალიან ადვილია. ყველაფერს შევძლებთ, დარწმუნებული ვარ. ერთმანეთს ყველაფერს გავუზიარებთ.